Kider talmagas almabı tesaris kuryeri ortadaza giyobit axalam webs. Omis odzda mertedge Ukrayna şe ofisialurik yevis informatsiyet Ukraynuli tavdatsuz zalabis mdgamareba mishnolovna da arshetsulela tumtsa gamis ganmalobashi iqo kontrshetavebi. Magalitad Kharkovtan Rusetis armias ukan daxeunes da satsqis pozitsiebze dabrunoba aizulas. Titkvis qola dit khalakshi gangashi signaliya gamedzlieri apetkebebis khmaismoda Kievis gareubnebshi, aseve Kharkovshi. Deda khalakis ert-ert rayonshi dabobis shedegat 12 sartuliani shenoba chamo Ukrayna'nın şinaga sakmeta ministresi mrçaveli açıqadebs rom rusul mazale magemebidan gamit ierishi miitanes Odessis regionze. Informatsiya vrtsaldeba Rusiya okupantebis mier Donetskshi 4 adgilobrivis moklis shesakheb. Vrtseli reportaji frontis khazidan kurierši 3 saatze. Am წუთებში ბრიფინგი იმართება ქართული ეცნობის ცენტრალურ ოფისში პირდაპირ ეთერში გთავაზობთ ირაკლი კობახიძის განცხადებას. Ერთ-ერთი კიდევ ერთხელ გამოხატავთ სოლიდარობას რუსეთის სამხედრო აგრესიის წინააღმდეგ მებრძოლი უკრაინის სახელმწიფოსა და უკრაინელი ხალხის მიმართ. Გვინდა კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია სანქციებთან დაკავშირებით. Როგორც ცნობილია, ომის პარტია ნაციონალური მოძრაობის სახით ღიად ვერ ბედავს საუბარ სანქციების დაწესებისა და საქართველოს სამხედრო კონფლიქტში ჩართვის სურვილის შესახებ. Თუმცა ყველა მათი პროვოკაცია სწორედ ამისკენ არის მიმართული. Მათი აშკარა მიზანია ხელისუფლება მიიღოს ქართული სახელმწიფოსა და ქართველი ხალხისთვის უგიდურესად საზიანო გადაწყვეტილებები, დააწესოს ეკონომიკური სანქციები და ქვეყანა ჩართოს ომში, რაც საქართველოსთვის და ქვეყნის მოსახლეობისთვის უმძიმესი შედეგების მომტანი იქნება. Აღსანიშნავია, რომ ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში სანქციების მიმართულებით ნაციონალური მოძრაობის პროვოკაციულ კამპანიაში მათი ოცხველი ლობისტებიც აქტიურად ჩაერთნენ. Ამ დღეების განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის კუთვნილმა ტელევიზიამ გააშუქეს ასეთი ლობისტების რამდენიმე განცხადება, რომლებითაც ისინი საქართველოს ხელისუფლებას სანქციებზე მიერთებისკენ მოუწოდებდნენ. Ამასთან დაკავშირებით გვინდა შეგახსენოთ, რომ 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ რუსეთისთვის სანქციები არ დაუწესებია მსოფლიოს არცერთ სახელმწიფოს. Მიუხედავად იმისა, რომ ამ ომის შედეგად რუსეთმა განახორციელა საქართველოს ტერიტორიის 20%-ის ოკუპაცია, დაიღუპა ასეულობით სამხედრო და სამოქალაქო პირი, დემნილად იქცა ჩვენი ქვეყნის 30,000 მოქალაქე, რუსეთმა დაბომბა ქართული ქალაქები, სრულად გაანადგურა ასეულობით ქართული სოფელი, ქართული ეკლესიები და კულტურული მემკვიდრეობის სხვა ძეგლები. Ამ ყველაფრის მიუხედავად, 2008 წლის ომის შემდეგ რუსეთისთვის სანქციები არ დაუწესებია არც საქართველოს მაშინდელ ხელისუფლებას. Მეტიც, საქართველოს ხელისუფლებამ ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში 2010 წელს ნაწილობრივ, ხოლო 2012 წელს უკვე სრულად შემოიღო ვიზო მიმოსვლის რეჟიმი რუსეთის მოქალაქეებისთვის. 2012 წლის შემდეგ ჩვენი ხელისუფლების პირობებში რუსეთთან გაფართოვდა სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები. Წინა თუ მოქმედი ხელისუფლების არც ერთამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით არავის ვიმეორებთ, არავის არავითარი კრიტიკული შენიშვნა არ გამოუთქვამს. Ყველასთვის ცნობილი იყო, რომ ხელისუფლების ნაბიჯები მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი ქვეყნისა და მოსახლეობის, მათ შორის რუსეთსა და ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ასიათასობით ჩვენი მოქალაქის ინტერესების დაცვას ემსახურებოდა. Უკრაინელი ხალხის მიმართ ჩვენი განსაკუთრებული დამოკიდებულებიდან გამომდინარე, ბუნებრივია, ჩვენი სოლიდარობა უკრაინის მიმართ განსაკუთრებულია. Თუმცა გაუგებარია, როგორ შეიძლება მოგთხოვონ სანქციების დაწესება უკრაინაში მიმდინარე რუსული სამხედრო აგრესიის გამო, როდესაც ეს საქართველოს ხელისუფლებას საკუთარი ქვეყნის ოკუპაციის შემდეგაც კი არ გაუგეთებია. Კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ომის პარტიას ნაციონალური მოძრაობის სახით. Თუ სანქციების დაწესებას ემხრობიან, კეთილი ინებონ ფარული აგიტაციის, პროვოკაციების მოწყობისა და უცხოელი ლობისტების დაქირავების ნაცვლად ღიად ისაუბრონ ამაზე. Კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, რომ ეკონომიკური სანქციების დაწესებით საქართველოს ხელისუფლება ვერავითარ ზიანს ვერ მიაყენებს რუსეთს, საკუთარ ქვეყანასა და მოსახლეობას კი უმძიმესი დარტყმის ქვეშ დააყენებს. Ახედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვაცხადებთ, რომ ჩვენი პოზიცია სანქციების დაწესებასთან დაკავშირებით არის უცვლელი და ამ პოზიციას ვერავითარი პროვოკაციების, ფარული კამპანიების თუ უცხოელი ლობისტების მეშვეობით ვერავინ შეგვაცვლევინებს. Ვიმეორებთ, რომ საქართველო არ შეუერთდება რუსეთისთვის დაწესებულ სანქციებს. Უკრაინის პოლიტიკური და ჰუმანიტარული მხარდაჭერის პარალელურად საქართველოს ხელისუფლება უკომპრომისოდ და პრინციპულად დგას და იდგება ქართული სახელმწიფოს და ქართული ხალხის ინტერესების სადარაჯოს. Პირველი შეხება აუდიო ჩანაწერს. Açığa audio çanacağız.
ან შეთანხმდით ან არ ვიცი. Açıkça audio çanatırız. Audio çanatır erti var sisulele. Meğer katmari sisi sarı sautanturi tuvarı sautanturi. Ama amis kadar mutsuz bir sahşole bacağın arabi tarif formu tarak box. Asıl esas interesi var ayı kod skaro. Skaro veri kremi da bunu buraya kartonum kare. Esas interesi var kumarı kota öbür olustuys skaro. Rusulim kare. Rodesat am çanatırız. İgebda tuğ çanatır yaris sautanturi. Asıl da iset. Sak mekhba ertert Rus businessmen. Რომელიც არის რეპრესირებული რუსეთის ხელისუფლების მხრიდან და თუ ვინმე შეიძლება გავიხსენოთ ჩვენ რეპრესირებული ბიზნესმენებიდან ხადარკოვსკის შემდეგ ეს არის სწორედ ეს კონკრეტული რუსი ბიზნესმენი. Როდესაც ასეთ დროს პირად საუბარს მათი მტკიცებით აქვეყნებს ტელევიზია, ეს რა თქმა უნდა მეტყველებს მათ ღირებულებებზე და მათ სტანდარტებზე. Ну, ღიმილის მოგროვთან ერთად ეს არის მე ვიტყოდი ტრაგიკული მოვლენა და ახასიათებს იმ ტელევიზიებს, რომლებიც განეკუთვნებიან ომის პარტიას ნაცნობ მოძრაობას. რაც შეეხება უკრაინაში შესვლა ვიზიტის თემას, ნებისმიერი ასეთი საკითხი უნდა გადაწყდეს, რა თქმა უნდა, ფართო კონსულტაციების საფუძველზე, მათ შორის ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებთან კონსულტაციების საფუძველზე და რა თქმა უნდა, ამ კონსულტაციებს საფუძვლად უნდა დაედოს მათ შორის პირველ რიგში უსაფრთხოების რისკების ანალიზი. Ოდესაც ასეთი კონსულტაციები შედგება მათ შორის საერთაშორისო პარტნიორებთან, ამის შემდეგ შეგვეძლება ჩვენი პოზიციის გაფორმება. ბოლო კითხვა და დავასრულოთ. Armesmis araferde razı. ეს ხო პირდაპირ ჩართო პარტია ქართული ცნობის ოფისიდან ირაკლი კობახიძე ოპონენტების მხრიდან დამაზიანებელ დეზინფორმაციის კამპანიაზე ისაუბრა. თქვა რომ საქართველო არ შევერთდება სანქციებს. განაგზობთ გამოშვებას. ნატოს აქვს პასუხისმგებლობა უზრუნველყოფს რომ კრიზისის ესკალაცია უკრაინის საზღვრების გარეთ არ მოხდეს. განცხადება იენს სტოლტენბერგმა გააკეთა ალიანსის გენერალურმა მდივანმა პენტაგონის ხელმძღვანელთან ერთად მედიისთვის მცირე კომენტარი გააკეთა ვიდრე დაიწყებოდა ჩრდილო ატლანტიკური საბჭოს საგანგებო შეხვედრა. ნატოს წევრი ქვეყნების და შეერთებული შტატების თავდაცვის მინისტრები უკრაინა-რუსეთის ომთან დაკავშირებით მსჯელობენ შეხვედრას ესწრებიან უკრაინის, საქართველოს, ფინეთის და შვედეთის პირველი სამხედრო პირები. გაკეთებულ განცხადებებს ვრცლად გაგაცნობთ ერთ საათში. Putin natlad vutxarit rom Ukrayna NATO-s male aravitar shemtkhovashi ar sheuertdeba Zelenskis mesmises ganxadeba Boris Johnson ma gaaketa didi Britanetis premier ministri Ukrainis prezidentis mier gushin gaaketebul kommentars gamoekhmaura Volodymyr Zelenski magnishna rom Ukraina sheudzlia uari tkvas NATO-s samkhedro aliashi gatsavrianebis mtsdelobaze. Johnsonis tkvit sakutari momovali Ukraina tavad unda gansasqos. Gushin kva velaparake Volodymyr Zelenskis ta ratkma unda mesmis ras ambobs is NATO-s და ამ დროისთვის არსებულ პოზიციაზე. ყოველთვის ამბობდა და ჩვენ პუტინს ნათლად ვუთხარით, რომ უკრაინა უახლოეს მომავალში არავითარ შემთხვევაში ნატოს არ შეუერთდება, მაგრამ გადაწყვეტილება უკრაინის მომავალზე უკრაინელმა ხალხმა უნდა მიიღოს. პუტინმა ბარბაროსული ომი უნდა შეწყვიტოს და მან ვერ უნდა გაიმარჯოს. Sergey Lavrov ამტკიცებს, რომ ახლა მოლაპარაკებებზე განიხილება უკრაინის ნეიტრალური სტატუსის საკითხი, რაც მიბმულია რუსეთის მოთხოვნასთან უსაფრთხოების გარანტიების შესახებ. მის ვეთქმით, რუსეთი მზად არის ეძებოს გზები როგორც საკუთარი, ისე უკრაინის და ევროპის უსაფრთხოების გარანტიების უზრუნველსაყოფად, თუმცა ნატოს გაფართოება გამორიცხულია. რუსეთის პირველი დიპლომატის განცხადებით, მოლაპარაკებებში არსებობს ფორმულირებები, რომელთა შესახებ შეთანხმება შესაძლებელია. Prezident Zelenski მარტს თუ ისე დიდი ხნის წინ ბევრი საინტერესო განცხადება გააკეთა. Ეს ბევრად უფრო რეალისტური შეფასება იყო, რომელიც ზელენსკისგან მოვისმინეთ იმასთან დაკავშირებით, რაც ხდება, რადგან მანამდე ის კონფრონტაციულ განცხადებებს აკეთებდა. Ახლა მოლაპარაკებებზე განიხილება უკრაინის ნეიტრალური სტატუსის საკითხი, რაც მიბმულია რუსეთის მოთხოვნასთან უსაფრთხოების გარანტიების შესახებ. Რუსეთი მზად აეძებოს გზები როგორც საკუთარი, ისე უკრაინის და ევროპის უსაფრთხოების გარანტიების უზრუნველსაყოფად, თუმცა ნატოს გაფართოება გამორიცხულია. Იმედი მაქვს, რომ საქმიანი განწყობა შენარჩუნდება, რაც მარტივი არ არის. ცხადია, რომ ნეიტრალიტეტსა და გარანტიების იზოლირებულად გამოცხადება, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება.
Morigi Mukara Moskovidan Rusets upleba aks sakartvelosh artsebuli amerikuli biologiuri laboratoriebi gaanadgros. Am satavrit informatsias rusuli media avtselebs. Ekspert Mikhail Aleksandrovis ganzkhadebit im shemtkhovashi tu sakartvelo rus inspektorebs ar dartavs shesulis nebas mis territoriaze artsebul amerikul biologiur laboratoriebshi. Rusets sruli upleba ekneba madze saraketo tavdasma ganakhortselos. Akve rusuli saagentom kitkhvas akhsenebs rom sakartvelos territoriaze lugaris tsentri mokmedebs, romelits mati ganzkhadebit biologiuri yara ეს განვითარების ამერიკული ლაბორატორია. ამ და სხვა თემებზე ვწლად ვისაუბრებთ კურიერში სამ საათზე, ასე რომ მე დროებით გემშვიდობებით.